სიამონებიც წარმოგიდგენთ ჩვენს სტუმარს, თეატრცოდნე ნიკოლოზ სტულუპიძე შემოგვიერთ და თეატრცოდნე მეიგავე უკვე სახიობი მოგვიერთ. Дрожь წავიყვანს დროა. ძალიან დიდი მადლობა ნიკოლოზ, რომ ხართ ჩვენი სტუდიის სტუმარი. მაყურებელს მინდა უთხრა, რომ საუბრობ დღეს გენიალურ დიდ ქართულ მსახიობზე, ეროსი მანჯგელაძეზე. სპეციალური თარიღი, მე ვფიქრობ, რომ არ ჭირდება ამ გენიალურ ადამიანს გენიალური ადამიანის გახსენებას, ამიტომ დღეს ჩვენ გადავწყვიტეთ უბრალოდ ვისაუბროთ ეროსიზე, გავიხსენოთ ის სცენაზე და სცენის მიღმა როგორი იყო. ნიკოლოზ, ვიდრე გავიხსენებ საინტერესო ეპიზოდებს მისი ცხოვრებიდან, როდის მოდის ის თეატრში, რა პერიოდია ეს ქართული თეატრისთვის და როგორ შემოდის? იცით რა, 25 წელს დაიბადა, 1925 წელს, თვითონ კი უწერია, რომ 25-ში არა 24-ში დაიბადა, ორი ვერსია არსებობს მოკლედ. და აი ზუსტად იმ პერიოდში იწყებს ის თავის შემოქმედებით ცხოვრებას, როდესაც მიხეილ თუმანიშვილი ქმნის თავის გენიალურ შვიდკაცას, ამაზე თქვენს ეთერში მე ერთხელ ვისაუბრე კიდევაც, ქმნის შვიდკაცას და რომელიც სულად ახალ ხელწერას ამკვიდრებს ქართულ თეატრალურ რეალობაში და რომ ამ თაობამ შექმნა საოცრება, იმიტომ რომ ხო ვინ იყო ამ შვიდკაცაში? ეროსი მანჯგალაძე, რამაშყიკვაძე, გურამ საღარაძე, მედია ჩახავა, კოტე მახარაძე, ბადრი კობახიძე და გოგი გეგეჭკორი. ერთი ქალბატონი, დანარჩენი მამაკაცები და თვითონ ბატონი მიხეილ თუმანიშვილი. ამ სახეობთა თაობამ, როდესაც მოვიდნენ, მათ თქვეს, რომ ის იყო ძველი, რაც იყო მანამდე, ეს იყო ხორავა ვასაძის თაობა, თუმცა ვასაძე მათ მერე კიდე დაუმტკიცა, რომ მათ შეიძლებოდა, მათზე უკეთესად შეძლებოდა ახალი თეატრის, როდესაც პეპია ითამაშა გლახის ნამბობში, მაგრამ ნელ-ნელა ის თაობა ჩააჩოჩეს და წამოვიდნენ ესენი. მე სპეციალურად ვიხმარე ეს სიტყვა, იმიტომ რომ მიუხედავად დიდი სურვილისა ხორავას და ვასაძეს, რომ ისინი კიდე ყოფილიყვნენ სცენაზე, სამწუხაროდ მათ ამის საშუალება მერე ძალიან იშვიათად ეძლეოდა და სხვადასხვა თეატრებში ახალგაზრდები ყოველთვის ხო და ძალიან კარგია, რომ ესეთი თაობა მოვიდა და ესეც მერე ათწლეულების განმავლობაში მათ იდგა რუსთაველის თეატრის რეპერტუარი და იქნებოდა გენიალური სპექტაკლები. ეს იყო თუმანიშვილის, ალექსიძის, სტურუასი, ჩემ ბატონო თემურჩხეიძის თუ სხვათა და სხვათა. აქედან გამომდინარე, ეროსი მანჯგალაძე გამოკვეთილი ლიდერი იყო. აი აკაკი ხორავა თავის გზის გამგრძელებლად მოიაზრებდა და ამ შვიდკაცაში ეროსი იყო ლიდერი. თუმცა მერე მალევე მოვიდა მარჯანიშვილის თეატრიდან ბატონ სერგო ზაქარიაძე და ამის გამო რაღაცა ორი ადამიანი წამოიწია წინ და ამბობენ კიდევაც იმას, რომ მანდამის თვილი დამოკიდებულება არ ქონდათ ბატონ სერგოს და ბატონ ეროსის ერთმანეთთან და მერე უკვე სტურუას პერიოდში ბოლო ნაწილში რასაკვირველია გამოიკვეთა ლიდერად ბატონ რამაშყიკვაძე. თუმცა თავიდან ცალსახა ლიდერი იყო ეროსი მანჯგალაძე ამ შვიდკაცასი და რუსთაველის თეატრში. რეპერტუარი იყო მასზე აგებული და აი ეს როლები, რასაც თქვა, თამაშობდა ხორავა, ეს იყო ივანე მრისხანე თუ ეს იყო ოიდიპოსი, სრულიად ახალგაზრდა, 24 თუ 25 წლის ბიჭმა ითამაშა ოიდიპოსი. ოთხი შემსრულებელი ყავდა ოიდიპოს, ეს იყო სერგო ზაქარიაძე, ეს იყო აკაკი ვასაძე, ეს იყო აკაკი ხორავა და ეროსი. აკაკი ვასაძე მერე აღარ თამაშობდა და სამი შემსრულებელი და მოსკოვში გასტროლები ჰქონდა და ამბობდნენ, რომ ვისაც უნახავს სამივე შემადგენლობა, რომ ტოლს არ უდებდაო და საოცრად რომ წარმოიდგინეთ, ეხა რამდენ, ეხა ყველაფერს თამაშობენ რაღაცა, თამაშ ეძახიან თო, ხო თამაშობენ. ეროსი მანჯგალაძე, ნუ ეს კიდე სხვა საქმეა, მაგრამ ეროს ეს თქვენ გადაცემის დასაწყისში ერთი სიტყვა ვწერით, რომ დიდი მსახიობი. აი თუ კი ვინმეს ეხება ქართულ თეატრში, დიდი ეს ერთ-ერთი უპირველესი ეროსი მანჯგალაძე, იმიტომ რომ ყველანაირი მასშტაბი ჰქონდა მას იმისა, რომ მართლა დიდი ყოფილიყო, იმიტომ რომ მისი მოღვაწეობა რადიოში, მისი მოღვაწეობა კინოში, მისი მოღვაწეობა თეატრში, ხო, ეს იყო სრულიად განსხვავებული სხვადასხვა ხმა, გიჟდებოდა ფეხბურთზე, სპორტზე, ძალიან მრავალმხრივი ადამიანი იყო და ჩვეულებრივი ბავშვი, მისი მეგობრები, ეხა დღეს დიდითაც გადავხედე ბატონ ვასო კეკნაძის წიგნს ჩემი ეროსი და ნუ იხსენებენ, როგორც არჩულებრივი წიგნია ჯერ ისეთ, იხსენებენ როგორც პატარა ბავშვ, რომელიც ყველაფერს ძალიან მტკივნეულად განიცდიდა და აქედან გამომდინარე, მისი გზნობათა ბუნება იყო ძალიან სათუთი, მაგრამ ძალიან მდიდარი და ქმნიდა ისეთ რეპერტუარს. წარმოიდგინეთ, ეხა დათვს ითამაშებდა ჭინჭრაქაში და მერე თამაშობდა ოიდიპოს და ზიმზიმოვი გენიალურად მედე ჩახავასთან ერთად ეს პეპოში, ეს არის ერთ-ერთი ჩემი საყვარელი როლი, რომელიც რაღაცაი სახასიათო ფეერვერკი შეიძლება იყოს ქართულ თეატრში და არა მარტო ქართულ თეატრში. აქედან გამომდინარე, ჩვენ თავისუფლად შეგვიძლია ვთქვათ და გავიზიაროთ თქვენი პათოსი, პათოსი, რომ ის იყო მართლა დიდი არტისტი. ეროსი მანჯგალაძე სამწუხაროდ
თქვათ ბოლომდე იღვლიანი მსახიობი არ გამოდგა. ბოლო პერიოდში ბევრი გულისკენა. ხო, უამრავი ხო. ბოლო პერიოდში ის აღარ იყო ისე დატვირთული რეპერტუარში, თუმცა ეს არავის ბრალი არ არის, ეს არის რაღაცა კომბაინი. ვიღაცა თავის თანამოაზრეთა გუნდში მოიაზრებდა, ვიღაცა არ არის, რაღაცა მე მაგალითად როგორც მიამბეს, აი როდესაც ღალაც დგავდა, სტურუა თანბექს თამაშობდა ერთმანეთს გადაც იქ მოხდა ამ სპექტაკლის მონაწილეებმა მითხეს რომ იქ მოხდა მათი რაღაცა არ თანხედრა აი ვერ შეეწყნენ ის სულე სხვა ხელწერას ქმნიდა სტურუა და სულე სხვანაირად მიყავდა სახე ეროსი მანჯგალაძეს ეს რეჟისორი უნდა დაემსა დაემორჩილო მსახიობი და უნდა იმუშაო ისე როგორც ის გითითებს მაგრამ ნუ ეროსი მანჯგალაძე სხვანაირად წავიდა და მე მგონი თუ სწორად ვამბობ შეიძლება ვცდები აი ამ სპექტაკლში მოხდა მათი გზების გაყოფა და მე უკვე თუმცა მან არდაკიცი ითამაშა რა საკვირველია არდაკიცი ითამაშა არა ერთი და ორი როლი ითამაშა შვიდ სპექტაკლში ითამაშა სტურუასი პირველი იყო ვახშმობის წინ და არდაკიცში იყო უკვე დუბლიორი თავიდან არ ყოფილა ბატონ რამას ფეხი აწუხებდა და აი ამის გამო შეესო სრულიად სხვანაირი იყო ეროსი მანჯგალაძე ხმის ტემბრი გამორჩეული ხმის ტემბრი ითამაშა თუ არა ხმის ტემბრმა მის შემოქმედებაში რა ქართველებიდანს ეძახდნენ ხო იცით და ნუ გიждდებოდნენ ეროსი მანჯგალაძეს ხმაზე და აი კიდე რითი იყო აი რაკეს ჩვენ გვინდა რომ პორტრეტი დავხატოთ ხო უბის ციგნაკი ქონდა და ამ უბის ციგნაკში ახლა რა ეწერა რაღაც აი წალენჯიხის რაიონ სოფელ ამას და ამას ჭირდება ტრაქტორი წავიდოდა და გააკეთე სრულად ამაზე ხო დღეში 2 საათი ქონდა თურმე გამოყოფილი რომ ის უნდა მისულიყო და ჩვეულებრივი ადამიანებისთვის რაღაცა საქმე გაეკეთებინათ რომ ვიღაცისთვის ტრაქტორი გამოეღო ვიღაცის ახლობელი სამსახურში მოეწყო ვიღაცას რაღაცით და მაშინ ყველაფერი შეეობოდა ნუ წამლებიოზე ყველაფერზე პრობლემა იყო და ეროსი იყო ამის თავგადადებული სხვა შორის იმ თაობის ადამიანებს ეს გააჩნდათ აი ეხლა დღემდე ბატონ ჯემალ ხაღანი ხო ეხმარება ყველას რითიც შეუძლია აქედან გამომდინარე აი ეს რაღაცა ადამიანის ფაქტორი ხო ჩვენ თაობაში ეს ალბათ ნაკლებად არის ხო და ეროს მანჯგალაძე იყო ამის რაღაცა მე აუცილებლად უნდა ვახსენოთ იმპროვიზაციის დიდოსტატი მე იშვიათად სხვა შორის აი მაგალითად სერგო ზაქარიაძე გოგი გეგეჭკორი გურამ საღარაძე დიდი არტისტები ხო ისინი იმპროვიზაციასთან ესე ვერ მეგობრობენ ხო ისინი იყვნენ რაღაცა იმ კაცრად ეს არც კარგია და არც ცუდი ის კაცრად და ზედმეტის კულტურულობით მიყვებოდნენ და არ პატეობდნენ პარტნიორს ეროსი და რამაზი იყვნენ, აი რაც მოხდებოდა წინა დღით, ფეხბურთის მატჩით დაწყებული, ქელეხით დამთავრებული, იმ თემაზე აგებდნენ მე ვთქვა ხანუმაში და შეიძლება 5 წუთიანი სცენა 20 წუთი ეთამაშებინა და საოცრება იყო, ეს იყო ვეერვერკი, რომ აი იმ წუთში გებადება, რომ რაღაცა თქვა, რაღაცა გააკეთო. აგენან გამომდინარე, ნუ ხანუმას რამდენჯერაც თამაშობდნენ რამაზი და ეროსი, იმდენჯერ მიდიოდა მაყურებელი, ესეც სტურუას ერთ-ერთი გენიალური დადგმა და აი აქაც გოდო რობერტა. ნეროსი თამაშობდა და აი ამ კუთხითაც იყო განსაკუთრებულად გამორჩეული. მე ახალგაზრდებთან უკვე დამოკიდებულება ჩვენ ვიცით მიხეილ თუმანიშვილის თეატრის ერთ-ერთი დამაარსებელი სწორედ მას მის ხსოვნას მიეძღვნა ჩვენი პატარა ქალაქი, სადაც უკვე ახალგაზრდები თამაშობდნენ და ნუ ახალგაზრდები ისე იხსენებენ ბატონ ეროსისთან დამოკიდებულებას. აი შვილობილები ყავდა რამდენიმე დათო კვირცხალია, ჩემ ბატონო ზაზა მიკაშავიძე, რამდენიმე მსახიობ, მაგრამ აი სულ მასთან ერთად იყვნენ და ნუ აი ყველაზე ზრუნავდა ყველას ეფერებდა მიხეილ თუმანიშვილს უწერია რომ ცოტა ეს უბედურება მოხდაო და შევედითო სახშიო ეროსისთან ხო მივხვდითო რომ ამ ხელ არტისტი როგორ უბრალოდ და ჩვეულებრივად ცხოვრდა და ყველაზე მეტად ის ცუდად ხდებოდა იმ პერიოდში და წამლებს ვავდა მაშინ როდესაც სპექტაკლი მიდიოდა სცენაზე და თვითონ არ იყო რეპერტუარში დაკავებული 8 საათი და ხო იმიტომ რომ ეს ის პერიოდი იყო როდესაც ის უნდა დამჯდარიყო საგრიმეროში საკაზმულოში რაღაცა მოწესრიგებულიყო რომ სცენაზე გასულიყო და ეს ტრაგიკულია მსახიობის ბედი ჩემ ბატონო ზის ელოდება რომ როდის დაურეკავენ როდის განა წილებენ როდის ათამაშებენ თანაც სახეობის რომელიც ერთ დროს როგორ იყო დაკავებული ხო და როგორ როლებს თამაშობდა და უცებ ყოველ დღე ყოველ საღამოს თითქმის ხონდა სპექტაკლი ნიკა აი ჩვენ საუბრობთ დიდ არტისტზე მაგრამ ამავდროულად ეროსი იყო დიდი ადამიანი და ასე იხსენებენ მას მისი მეგობრები ჩვენ ის თაობა ვართ სამწუხაროდ რომელსაც ეროსი არ უნახავს სცენაზე
Karp paralel sablu, avles khon batun vasokik, mazze esari shetskhelebuli sadeli. Ai mesame dges ro gaatmobs daakhoebit eseti. Imito ro isari tsotskhali imtsotshi khteba da pardis dakhuristan ekdeba. Is gadaghebuli esari ragatsa meoradi tu mesame di sheileba. Itkos da aranairi emotsia. Dakargulia 50%. Rasameti, ratkomunda da. Ai sa televizio teatri amas odna upro am kotkhit odna upro progresulia da gaumjobesebuli, imito ro chven ragatsa im ხასიათიმ სახესთან ფერადი ვარი ეს სპექტაკლები ჩემ ბატონო და უფრო უმეტესი ხა ეროსის ეს ჭინჭრაკა და ოედიპოსის პატარა ნაცვლად ესენ ყველაფერს შავთეთ ამ საბედნიეროდ რო არის ჩვენ ესეც გვეხარია იმიტომ რომ უამრავი სპექტაკლი რომელიც იყო გადაღებული და მე რაღაცა სხვა მიზეზების გამო შლიდნენ აი ესე გამქრალია და არ არსებობს აქედან გამომდინარე ეროს მანჯგალაძე სხვა საპატიო პროკურორის წოდება ჰქონდა აი უამრავი ისეთი რაღაცა წოდებები ჰქონდა რომლითაც ის რაღაცა გამოირჩეოდა არ ამაყობდა მაგრამ ნუ ყველა ცვლიდა პატივად რომ მისის ფეროს რაღაცა უმაღლესი ჯილდოს თუ მიანიჭებდნენ და სხვათა შორის აი არსებობს დიდი არტისტი, არსებობს ცნობილი მსახიობი, არსებობს და არსებობს საყვარელი ხალხი, საყვარელი მსახიობი. სახალხო სრო. სახალხო არტისტი. ხო, სახალხო ბაზარში ყველაფერს ჩუქნიდნენ და ერიდებოდა. ერიდებოდა ყველგან. ვერ შედიოდა მიცვალებული შიში ქონდა და მიპანაშვიდებზე ვერ შედიოდა და ხალხში ერიდებოდა, იმიტომ რომ ყველა რო შითფოს გამოხატავდა და ამის დასტური არის ალბათ ისიც, რომ ყველაზე მეტი ხალხი ეს არის დათვლილი პროცენტულად, ჩემ ბატონო, იყო აი გალაქტიონის დაკრძალვაზე და ეროსი მანჯგალაძის და აი ამ ენი ხალხი არასოდეს არ სადარ ყოფილა საქართველოში, იმიტომ რომ როდესაც თავი ფოტოები არის გადაღებული და ამეთ თავის შეიძლება ამის სტატისტიკის გაკეთება, როდესაც პროცესია მისულია უკვე დიდუბის პანთეონში, ბოლო ნაწილი, უწყვეტი ნაწილი ჯერ ისევ ფილარმონიასთან იყო, როდესაც ის რუსთაველის თეატრიდან გაასვენეს. უამრავი ხალხი ტაშის გრიალით ემშვიდობებოდა თავის საყვარელ მსახიობს, რომელიც სრულიად ახალგაზრდა 56 წლის ასაკში გარდაიცვალა. გულის მოულოდნელი შეტევით, ხო? რასაკვირველია, თორე ეხლა იქნებოდა 91, 90 წლის, ხო, საი თუ 25-დან დავთვლით 90 წლის, ხო? გულის შეტევით სამართს ხო, აღნიშნო მისი ეს კარტოცვალი, ხო. აქვე უნდა გითხრათ, იცით, ეროსი მანჯგალაძის მოღვაწეობა ერთ გარდა იმისა, რომ იყო, ნუ არტისტულად ჩვენაზეც ვისაუბრეთ, კიდე ყოველთვის იყო რაღაც აი კონფლიქტებს გაურბოდა ყოველთვის, რაღაცა ინტრიგებში არერეოდა და ერთხელ 78-79 წელს თეატრალურმა მოამბემ და ახლანდელმა თეატრთან ცხოვრებამ თქვა, რომ იქნება 14 იანვრის ჩვენ ხო გვაქვს თეატრალებს ქართული თეატრის მისალოცი წერილი დაეწერა. ზოგადად ესე არ უყარდა წერა, მაგრამ ერთი წერილი აქვს დაწერილი და ესეთი რამე ესეთი წერილია მე ერთხელ მოყევდა, ეხლა თქვენთანაც გამეორდა. მიმართავს თავის კოლეგებს და თეატრალურ მოღვაწეებს, მოდითო დღევანდელ დღეს ერთი დღით მაინც გვიყვარდეს ძალიან ერთმანეთიო, რომ ერთი დღით ხო შეიძლება არ ვიყოთ მტრებიო, არ გძულდეს ერთმანეთიო, შუღლი არ გქონდესო და შარშანო ესო გთხოვეთო და ვერ შემასრულეთო და იქნებო წელსო, ერთი დღით მაინც გვიყვარდეს ერთმანეთიო. აქედან გამომდინარე დღემდე აქტუალური როა შეგონებანი პიროვნულათაც გამოირჩეოდნენ მართლაც ეს დიდი ადამიანები, ხო, წეგან თქვით რომ აი ბავშვი იყო, ხო, გარდა იმისა რომ იყვნენ დიდი ხელოვანები, უთავსებდნენ დღეს ესეც თითქოს ჭირს. აი მე ჩემ სტუდენტებს უეუბნები ხოლმე, რომ აი თითქოს ბავშვი არის სტუდენტსაც და ყველასაც, რომ კარგად ღერის, კარგად ცეკვავს, კარგი მეტყველება, ყველა მონაცემი აქ იმისათვის რომ იყოს კარგი არტისტი. ერთადერთი რაც აკლე ეს არის პერსონიფიცირება, რომ შენ იყო პერსონა, აი რომ შემოვიდა ნანაფაჩუ ეს ხელ ეროსისა გავაკეთე გავადაცემა და აი როგორი იყო თქო ეროსი, თქო ქალბატონ ნანაფაჩუს უკითხე, ნანაფაჩუს უკითხე და გამარჯობა სიტყვა და ისეო, ანუ აი გეკნებოდა წარმოდგენა. ტრისტანი როცა ცუდათ იყო, დილიდან საღამონდე მოიფარავდა ხალხს და ჩემთან ერთად იდგა საავადმყოფოში, რომ მე რამე არ დამჭირებოდა ქალბატონ ნანაფაჩუს. ანუ
ერთსონა იყო იცით ის რომ გამოდიოდა თავისი მეტყველებით თუ თავისი სამოქალაქო პოზიციით თუ თავისი ჩაცმულობით თუ ყველაფრით იყო პერსონა დიდი პერსონა რომელიც არ შეიძლებოდა გამორჩეული არ ყოფილიყო და აი იმ თაობის წარმომადგენლებს აი ეს ჰქონდათ პერსონიფიცირება რომ აი გამორჩეულ მასა კი არ იყო იყო გამორჩეული ეს ჟურნალს ხო ვათვარიელებ და ფურცოთ გავჩერდები თუ ეხა წავიკითხოთ მე ეს ფურცოთ აი კარგი არტისტი არის მაშინ როდესაც მასზე გაჩერდებიან და მისით დაინტერესდებიან არა მარტო საზოგადოების წარმომადგენლები არამედ რეჟისორები და მსახიობები და ყველანი კრიტიკოსები და ეროს მენჯგალძე იყო ერთ-ერთი ესეთი გამორჩეული რომელიც აი ყველა მხრივ ტრაგედია გინდათ კომედია გინდათ ყველა ჟანრში და პიროვნული თვისება გნებავთ თუ რაღაცა მეტყველება გნებავთ სიმღერა გინდათ კლასი აი სულ ყველანაირად იყო შემკული და აქედან გამომდინარე ის იყო დიდი არტისტი როგორც თქვენ ვზანით ხო და როგორც დაიწყეთ ასე დაასრულოთ დიდი არტისტი მადლობა რომ დრო გამონაცხადეთ მადლობა თქვენ გავიხსენეთ მართლა სასტი დიდი და არეჩვეულებრივი მსახიობი ეროსი მანჩკალოძე დაგემშვიდობებით